ამისა, ყველა ქვეყანასთან გაერთიანება დაუშვათ ჩვენ როგორც თურქეთში ნუ წარმოიდგინეთ მესაზღვრე მუნაშე, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში შესვლის სხვადასხვა წესია. უმთავრეს უკიდურესი სწავლიან ჩვენთან მსმენელები. მაკაროვის ისტორიის ისტორია. გვექნება, იქაც შეგვიძლია გაგცეთ პასუხი. საპოლიციო შეიარაღებაში HS9 ხორვატიის წარმოშობა. რა არის? ეს არის ჩვენი საბრძოლო ტირი, სადაც უკვე მიმდინარეობს პრაქტიკული მეცადინეობები. რეალურში მოდი უკან დახევით დასროლის გაკეთებით. გააკეთებს, შეიქმნა ჩვენთან ხართ სტუმრად. აკადემია. ეს მოპოვების შემდეგ აკადემია იდებს განათლების და საბაკალავროს მიმართულებით პრეზენტაციას გააკეთებს ბატონ ქვეყნის სიძლიერეს ნიშნავს, ამიტომ აკადემია არის საჯარო სამართლის იურიდიული პირველივე კითხვა, რომ ვანათლებთ ჩვენ მომავალ პოლიციელებს, ჩვენ მომავალ იურისტებს. როცა სამართლის მიმართულებით მიმდინარეობს სწავლება, ბუნებრივია, რომ სასამართლო ტარდება ასე პროკურორ სტუდენტები, რომელიც შეიძლება იყოს და ამ საქმედან გამომდინარე შუამდგომლობა და ასე შემდეგ. ეს არის ცოცხალი. შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში გვეწვივნენ სამცხე-ჯავახეთის რეგიონის საჯარო სკოლების მოსწავლეები, რომლებიც გაეცნენ აკადემიის ინფრასტრუქტურას, მოისმინეს პრეზენტაცია აკადემიის სასწავლო პროცესებთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, წელს პირველად ხორციელდება აკადემიაში საბაკალავრო პროგრამა, რომელიც სექტემბრიდან დაიწყება. მოსწავლეებმა დასვეს შეკითხვები ამ პროგრამასთან დაკავშირებით და მიიღეს ამომწურავი პასუხები. ვესტუმრეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიას და ჩვენ აქ გავეცანით თუ როგორ უნდა გავხდეთ მაღალი დონის სტუდენტები და კარგი პროფესიონალები.